გამარჯობა BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ფექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 500-ზე და 8-ზე. საქართველოში საარსებო მინიმუმი 2 ლარი შემცირდა და 188 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. მაისში ეს მაჩვენებელი 190 ლარი და 10 თეთრი იყო. 2018 წლის ანალოგურ პერიოდთან შედარებით კი ივნისში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 15 ლარი და 10 თეთრით არის გაზრდილი. კერძოდ 2018 წლის ივნისში ეს მაჩვენებელი 173 ლარს შეადგენდა. საქსდატის მონაცემებით მაისთან შედარებით ივნისში ლარი და 80 თეთრი შემცირდა საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი და 166 ლარი და 60 თეთრი შეადგინა. 3 ლარი და 40 თეთრი შემცირდა საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმიც და 315 ლარი და 50 თეთრი გახდა. მართვის მოწმობის ვალდებულება მოპედებისა და კვადროციკლებისთვის ორეტაპიანი პრაქტიკული გამოცდა მინიმალური ასაკი მართვის მოწმობის მისაღებად 18 წელი საფასურის გადახდის წესის და მომსახურებების გამრავალფეროვნება და კიდევ ბევრი სიახლე, რომლის ჩამოთვლაც შორს წაგვიყვანს და თავს არ შეგაწყეთ. მოკლედ პარლამენტის აგზავნ მოძრაობის შესახებ საქართველოს კანონში შესთან ცვლილებებს განიხილავს, რა იცვლება კონკრეტულად ვისთვის და რისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი მარიანა მორგოშია უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს. გამარჯობა მარიანა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ზოგადად საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია ცვლილებებისა, რომელსაც განიხილავს პარლამენტი, ამიტომ მინდა რაღაც კონკრეტულად ვისაუბროთ სიახლეებზე, რომელიც ინერგება. პირველ რიგში კატეგორია ემატება აემი მოტოციკლებისთვის, კვადროციკლებისთვის და მოპედებისთვის. რა იცვლება ადამიანებისთვის, ვინც მართავენ დღეს მოპედებს, რა ტიპის გამოცდის ჩაბარება მოუწევთ და მის საფასური რა იქნება? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა ჩართვისთვის. უპირველეს ყოვლისა, აღნიშნული ცვლილება განპირობებულია ევროკავშირის დირექტივის შესრულებით, შესაბამისად საქართველოს თავის კანონმდებლობას უახლოვებს ევროკავშირის კანონმდებლობას. რაც შეეხება ახალ კატეგორიებს და ამ კანონპროექტის ფარგლებში ცვლილებებს, ჩვენ გვემატება AM კატეგორია და A2 კატეგორია. AM კატეგორია არის სწორედ ის კატეგორია, რომლის მეშვეობითაც საშუალება გვექნება მართოთ მსუბუქი კვადროციკლები და ასევე მოპედები. ასევე A2 კატეგორია არის A-ს ქვე კატეგორია, რომელიც არის A კატეგორიაზე უფრო დაბალი და A1 კატეგორიაზე უფრო მაღალი. AM კატეგორია არის ძალიან დიდი გამოხმაურება გვაქვს ჩვენ მომხმარებლების მხრიდან და მინდა რომ განვმარტო. ეს არის ახალი კატეგორია, რომელიც შესაძლებელი იქნება რომ მსურველმა მიიღოს მხოლოდ თეორიული გამოცდის ჩაბარებით. და ყველა იმ პირს, ვისაც რომელიმე კატეგორიის მართვის მოწმობა უკვე გააჩნია, ავტომატურად მიენიჭება AM კატეგორია. ანუ ვისაც ჩაბარებული აქვს, მას აღარ მოუწევს ხელმოყრეთ გამოცდის ჩაბარება. კი ბატონო, იცვლება პრაქტიკული გამოცდის ნაწილი, ორეტაპიანი ხდება, საფასურიც იმატებს. ჯერ კითხავთ გარასახადთან დაკავშირებით, რატომ აღარ ექნებათ პრეტენდენტებს საშუალება, რომ უფასოდ გაიარონ თუნდაც რამდენიმე გამოცდა. ჩვენ გვახსოვს, რომ 40 ლარის გადახდის შემთხვევაში შემდეგ პრაქტიკულ გამოცდაზე 4 დაშვება კიდევ ჰქონდათ პრეტენდენტებს. რატომ გადაწყვეტეთ, რომ ყველა დაშვებაზე იყოს საფასური? 4 არა 5 გამოსვლა იყოს უფასო, მაგრამ ეს ხდებოდა მხოლოდ მექანიკური გადაცემათა კოლოფის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე. ავტომატური გადაცემათა კოლოფის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალება იყო ფასიანი და ნებისმიერი გასვლა იყო 40 ლარი. ამ შემთხვევაში ხდება გათანაბრება, ეს არის პრაქტიკული გამოცდის პირველ ეტაპზე საუბარი, რომელიც არის დახურული მოედანი. დახურული მოედანი კვლავ დარჩება სიახლეების შემდეგ ისევე გამოცდის პირველ ეტაპად, პრაქტიკული გამოცდის პირველ ეტაპად, იმიტომ რომ აქ უნდა მოხდეს ადამიანის მზაობის შემოწმება, რომ იგი რეალურად უკვე მზადაა გავიდეს რეალურ საგზაო სივრცეში და დაგვემატება ახალი ეტაპი, რომელიც არის პრაქტიკული გამოცდა რეალურ საგზაო პირობებში და მძღოლობის კანდიდატს მოუწევს დაახლოებით 20 კილომეტრი რეალურ საგზაო სივრცეში მოძრაობა იმისათვის, რომ მიიღოს მართვის მოწმობა. ალბათ მარია, რეალურ მოძრაობაში გამოსდა უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ, ანუ გაწერილია თუ არა დღისით იქნება, შეიძლება იყოს თუ არა ღამით, რა მონაკვეთში თქვათ, ანუ წვიმაში, თუ ამას არ ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, როცა მოუწევს პრეტენდენტი მაშინ გავა გამოცდაზე, ანუ მეტი დეტალი რომ გითხრათ, 20 კილომეტრი ხანგრძლივობა რამდენი იქნება თუ გააჩნია რამდენი ხანში გაივლის ამ 20 კილომეტრს.
ჩვენ პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპის ჩაბარება შესაძლებელი იქნება მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ ფილიალში, ოღონდ B კატეგორიაზე მაქვს საუბარი, სადაც დღეს ჩვენ ფუნქციონირებთ და დაახლოებით 4 მარშრუტი არის თითო მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრის ირგვლივ შემუშავებული და წინასწარ მძღოლს არ ეცოდინება რომელ მარშრუტს გაივლის. შერჩევითი პრინციპით მოხდება შერჩევა პრაქტიკული გამოცდის წინ. რაც შეეხება სხვა კატეგორიებს, ანუ მძიმე კატეგორიებს და მათ შორის A კატეგორიას, დასავლეთ საქართველოში მართვის მოწმობის მიღება პრაქტიკული გამოცდის თვალსაზრისით შესაძლებელი იქნება ქუთაისში და აღმოსავლეთ საქართველოში რუსთავში პირველ ეტაპზე. ასევე მინდა ავახსენო ის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომლებიც მიმდინარეობს ზუგდიდსა და ფოთში და პირველ ეტაპზე B კატეგორიის აღება და საერთოდ პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპი ამ სერვის ცენტრებში არ გვექნება, იქიდან გამომდინარე, რომ არის ძალიან დიდი სამუშაოები და როგორც კი დასრულდება ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით გაიმართება გზები, ჩვენ ავტომატურად ჩავერთვებით ამ სერვის ცენტრებშიც. ხანგრძლივი პროექტია, ძალიან იცვლება საკომუნიკაციო საშუალებები მთლიანად და 2020-მდე ზუსტად ვიცით რო არ იქნება და დაზუსტებას მოგახსენებთ თავისუფლად. 90 ლარს გადახტან, რომელიც მეორე ეტაპის გამოცდისთვის არის, ესეც ერთჯერადად ყოველ ჯერზე მოუწევს, ხო? თუ ვერ ჩააბარა პრეტენდენტს და კრიტერიუმები, ანუ იქნება თუ არა გამომცდელი ავტომობილში თუ ესეც ავტომატიზირებული იქნება, როდესაც ქალაქში მოძრაობას ეხება გამოცდა. აუცილებლად გვერდზე იქნება ჩვენი ექსპერტი, ჩვენი ყველა მანქანა აღჭურვილია საგამოცდო სისტემით, სპეციალიზირებული სისტემით, რომელსაც აქვს ავტომატური და ნახევრად ავტომატური დაჯარიმების საშუალება. ჩვენი ექსპერტი გადაწყვეტს ნაწილ შემთხვევებზე არის თუ არა დასაჯარიმებელი მძღოლობის კანდიდატი და თითოეულ გამოსვლაზე 90 ლარი არის B კატეგორიის საფასური მოგეხსენებათ და იქნება გადასახდელი მძღოლობის კანდიდატს. კი ბატონო, რაც შეეხება თქვენ ახსენეთ, რომ ავტომატური და მექანიკური გადაცემათა კოლოფის საფასურები გათანაბრდება, მხოლოდ საფასურით ანარდება თუ ძალაც ერთ და იგივე ექნებათ, ანუ გულისხმობ იმას, რომ თუ ავტომატურ გადაცემათა კოლოფში ჩააბარებს ადამიანი, შეიძლება თუ არა შემდეგ უკვე მექანიკურ კოლოფიან გადაცემათა კოლოფიან ავტომობილზე დაჯდომა, თუ ეს არ იცვლება ეს წესი. არა, ეს მიმართულება არ იცვლება. ავტომატური გადაცემათა კოლოფის მქონე მართვის მოწმობის მქონე ადამიანი დღესაც არის ამ მიმართულებით შეზღუდული და იგივე პრინციპით გავაგრძელებთ მუშაობას. კი ბატონო, სანამ რა შედეგი უნდა მიიღოთ და რა შედეგს ელით ამაზე კითხავთ, განმარტებით ბარათი წერია, რომ 2016-19 წლებში 8 მილიონზე მეტი დაიხარჯა მოსამზადებელი სამუშაოებისთვის, რომ ამ სისტემაზე გადასულიყო მომსახურების სააგენტო. კონკრეტულად რაში დაიხარჯა ეს თანხები და არის თუ არა ესეც გარკვეულად მიზეზი იმისა, რომ საფასური იზრდება მართვის მოწმობის და არა მხოლოდ მართვის მოწმობის, იქ ბევრი ცვლილება შედის, ემატება მათ შორის მომსახურებები, რომელზეც შესაბამისი საფასური ექნება მომსახურების სააგენტოს. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ესეც არის ნაწილობრივ ამის გამოცხდება, რა თქმა, ახალი ეტაპი დაემატა. ახალ ეტაპს აქვს თავისი საფასო პოლიტიკა, აქვს თავისი დანახარჯები. ეს 8 მილიონი შედგება როგორც ავტოპარკისგან და ჩვენ შევიძინეთ როგორც მსუბუქი, ასევე ყველა კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებები და არა მარტო თბილისისთვის, ჩვენი მთელი მომსახურების ცენტრებისთვის. აქვს, რა თქმა უნდა, ავტომობილს თავისი დანახარჯები, ყოველი გასვლა არის, რა თქმა უნდა, ასევე დანახარჯთან დაკავშირებული შესაბამისად ახალი საფასო პოლიტიკა იქნა წარმოდგენილი მომსახურების სააგენტოს მიერ. ასევე მოპედებზეც მინდა გავამახვილო ყურადღება და ვთქვა, რომ მოპედების რეგისტრაციასაც დავიწყებთ მომსახურების სააგენტოში კანონპროექტის ძალაში შესვლიდან, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ მოპედს, რომელიც დღესდღეობით არ რეგისტრირდებოდა, მიენიჭება სახელმწიფო ნომერი, რომელიც გახდება ჭკვიანი კამერების მხრიდან ახმადი და ნებისმიერი სამართალდარღვევა იქნება დაფიქსირებული. მოპედების შემთხვევაში მაგალითად, რა თქმა უნდა, თავის მხრივ ხელს შეუწყობს დიახ, მოპედების შემთხვევაში აი ამ კატეგორია სტუდენტებისთვის არის შეღავათი, იქ მათ არ მოუწევთ საფასურის გადახდა, კანონპროექტში ეს არის გაწერილი. ამ შემთხვევაში იქნება თუ არა შეღავათები რეგისტრაციისას?
შეღავათები რეგისტრაციის დროს არ იქნება, 16 წლიდან იქნება ამ კატეგორიის მოპოვება შესაძლებელი, რაც შეეხება რეგისტრაციას, 6 თვიანი საშეღავათო პერიოდი გვექნება ჩვენ წარმოდგენილი კანონპროექტის ძალაში შესვლიდან, რადგან 2005 წლიდან დღემდე დაახლოებით არის 19,000-მდე მოპედი იმპორტირებული. შესაბამისად, ეტაპობრივად ჩვენ მოვახდენთ ამ მოპედების რეგისტრაციას და ხალხსაც მივცემთ საშუალებას, რომ შეუფერხებლად მოახდინონ თავისი მოპედის რეგისტრაცია. კი ბატონო, დიდი მადლობა. მარიანა მორგოშე იყო ჩვენი სტუმარი შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი. მადლობა მას ჩართვისთვის და წარმატებების. საქმის კურსი ამით დასრულებულია 17 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის დროებით.